Magari bicicletta. Როგორც ამ დღეს შეერაღებული ძალები აღნიშნავთ საქართველოს სამხედრო ექიმების დღეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ სამხედრო ექიმის პროფესია არის ორმაგად დასაფასებელი. ის იცავს საკუთარ სამშობლოს იარაღით ხელში და ასევე იცავს საკუთარ თანამებრძოლს და ძალიან ბევრი გმირობის მაგალითი გქონდა განსაკუთრებით კიდე რუსეთ-საქართველოს 2008 წლის აგვისტოს ომის დროს. გიორგი აბრამიშვილი, რომელიც არ დაემორჩილა ევაკუაციის გეგმას და მობრუნდა სამხედრო ჰოსპიტალში, რათა კიდევ ერთხელ გამოემჟღავნებინა თავისი მაღალი პროფესიული ერთგულება საკუთარი პროფესიის მიმართ, გახდა მსხვერპლი რუსეთიდან, რუსეთის შეერაღებული ძალებიდან ნასრულინ აღმის. ჩვენ დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება და სწორედ სამხედრო ჰოსპიტალს გიორგი აბრამიშვილის სახელი დავარქვით. აქ არის მისი ოჯახი, მისი თანამებრძოლები, მასთან ერთად სხვა სამხედრო ექიმები და აღნიშნეთ ეს ღირსშესანიშნავი დღე. ასევე ჩვენ დაემატა რამდენიმე ახალი სახელი მემორიალს, რომელიც გახსნილია ჰოსპიტლის მიმდებარე ტერიტორიაზე და მე მინდა თქვენთან ერთად მთელი საქართველოს სახელით ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა სამხედრო ექიმს.